Hello everyone, and welcome to English with me. I'm Nina, and in today's video, we're gonna be talking about counting Valentine. Are you in grade 3? Then this video is for you. Მოგესალმებით ყველას და კეთილი იყოს ჩემთან მობრძანება. მე ვარ ნინო და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ვალენტინის ბარათების დათვლაზე. ამით თვლას გავიხსენებთ. Შეხედეთ appendix, როგორც თქვით ნიშნავს დანარც. Look at the picture, შეხედეთ სურათს. How many valentines are there? რამდენი ვალენტინის ბარათია იქ? ეს თქვენთვის მომინდვია, დაითვალეთ ბავშვებო. Холот ინგლისურად 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 20 და ასე შემდეგ. Имедия სასურველ რიცხვს მიიღებ და კომენტარებში დამიწერთ. ახლა ვნახოთ. Listen and say the chant. მოუსმინეთ და თქვით საგალობელი. ანუ სიმღერით გასამღერებელი, ასამღერებელი სიტყვები. Valentines, Valentines. How many do I see? ვალენტინის ბარათები, ვალენტინის ბარათები. რამდენს ხედავ მე? Valentines, Valentines, count them with me. Valentinis baratebi, Valentinis baratebi, daitwale igi chemtan ertad. I have read one orange once. I have read once nishnavs me maqs tsiteli matganebi. Orange portokhlis perebi, anu portokhlis peri matganebi. Yellow ones too, qitlebits. I have green ones, purple ones, and some that are blue. Მე მაქვს მწვანე, იასამნისფერი და ზოგიერთი არის ცისფერი. Valentines, Valentines. How many do I see? Valentinis baratebi, Valentinis baratebi. Რამდენს ხედავ მე? Count them with me. დაითვალე ჩემთან ერთად. 1 2 3 4 5 6 7 8 9 and 10. 1 2 და ასე შემდეგ და 10. ახლა კი მოვუსმინოთ ეგრეთ წოდებულ chants. So let's listen together. Counting Valentines. Track 65. Counting Valentines. Valentines. Valentines, how many do I see? Valentines, Valentines, count them with me. I have red ones, orange ones, yellow ones too. I have green ones, purple ones, and some that are blue. Valentines, Valentines, how many do I see? Count them with me. 1, 2, 3, 4, 5, 6. 7, 8, 9, and 10. იმედია მოუსმინეთ და იმედია წაიკითხეთ ტექსტი ჩვენთან ერთად. ოღონდ ყველაზე მთავარი გამოგურჩა. Რა არის ვალენტინის ბარათები? ვალენტინის დღეს სიყვარულის დღეს იცნობს ხალხი მსოფლიოში და ბარათებს ერთმანეთს უგზავნიან. Მოდი ჩვენ ახლა ვიხუმროთ და ჩვენს ოჯახის წევრებს. პატარა გულები გამოუჭრათ სხვადასხვა ფერის და დაუწეროთ. I love you, mom. დედიკო, მე შენ მიყვარ ხარ. ან I love you, sister. დაიკო, მე შენ მიყვარ ხარ. ან I love you, brother. ძმაო, მე შენ მიყვარ ხარ. Да ერთმანეთს მეგობრული სიყვარული და ოჯახური სიყვარული ბაჩუქოთ ამბარათით. სულ ეს იყო დღეისათვის. მომავალ შეხვედრამდე. See you soon.